აზროვნების აკადემია და ჩაის ქართული ბრენდი გურიელი წარმოგიდგენთ. ჩვენ რამდენი საუკუნეა, რამდენი ათასწლეულია წიგნის ცივილიზაციაში ცხოვრობთ. ნახლა შეიძლება წიგნი რაღაცამ შეცვალოს, მაგრამ მე ახლა წიგნზე ლაპარაკობ არა როგორც მის შინაარსზე, მე ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ თვითონ წიგნზე, როგორც კულტურის პროდუქტზე. არ მგონია, რომ ახლა კომპიუტერმა და მელექტრონულმა წიგნმა შეცვალოს წიგნი, რომელიც ნივთიერად გიჭირავს ხელში. აი, ბევრი ჩემი მეგობარი მხოლოდ და მხოლოდ ეკრანზე კითხულობს წიგნებს, ხატრულ ლიტერატურას. მე ასე არ შემიძლია, მე შემიძლია ეკრანზე ვიკითხო მხოლოდ სპეციალური ლიტერატურა, რომელიც ჭირდება. ახლა რაც შეეხება იმ პირველ წიგნებს, რომელიც მე წავიკითხე ბავშვობაში და მე არ მახსოვს როდის დაიწყე კითხვა, შეიძლება ზღაპრებს მიკითხავდნენ, მაგრამ ეს პერიოდი მე არ მახსოვს კარგად. პირველი წიგნი, რომელზედაც რომელმაც ჩემზე წარუშლები შეიძლება დადო და დღესაც კი ვოცნებობ, რომ ის ეგზემპლარი იმ წიგნისა, როგორმე ხელში ჩავიგდო, შეიძლება აღარც არსებობს, დასრეცილი იქნება ესა მეორე მსოფლიო ომამდე გამოცემული წიგნი. ეს არის ბურატინოს თავგადასავალი, ეს ალექსეი ტოლსტოის მიერ თარგმნილია იტალიურიდან. ბურატინოს თავგადასავალი შესანიშნავი და ისეთი სამყაროა, რომ აი მე თვითონ იქ ვიყავი დაახლოებით ეს და მე 7 8 წლის არ ეს 7 და 8 წელი ვიყავი სკოლაში ვიყავი. ესეთი ფანტასტიკური სამყაროა, ხო ისე მე ახლა ანუ ვერ გადმოცემ რა თქმა უნდა ეს ბურატინოს მოგზაურა, ეს ბრიტა ქვეყანა, ესმა მალვინა, არაბას ბარაბასი. აი ამი ცხოვრობდი მე რამდენიმე ხანია ბავშვობაში. შემდეგ რა თქმა უნდა ტომ სოიერი მარგვენის შესანიშნავი ნაწარმოები, რომელიც არ მგონია რომ ვინმეს ბავშვობაში არ წაიკითხოს და შეიძლება არ მოახდინო, იმით არ ეცხოვოს. აი ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა მას. ჩემ აღზრდაზე, როგორც მაწურგის, როგორც ბიჭის, ეს თავმომწონეობა ყველაფერი ახასიათებს ბავშვს, ადამიანს. და აი და ჩემ თავს ხანდახან ესე ვუსწორებდი ტომ სოიერს, აი შემიძლია თუ რა მოვიცე ისე რომ ტომ სოიერი იცოდა. და ეს რებეკა კიდე ყველა სამუშია ბავშვობაში სიყვარული ადრეული ასაკიდანაც, რა თქმა უნდა, და ეს რებეკა იყო და ის მალვინა კიდე რომ გითხარით. ბურატინოს თავგადასავალში აი ეს ორი არსება ჩემთვის იდეალი იყო და მე ჩემს სატფოს თუ კი მყოლობდა ასე შეიძლება ეს სიტყვა გვითხავდა ამ შემთხვევაში იმათან ვაიგიოთ. აი ეს იყო. შემდეგ ბიძია თომას კოხი, რომელმაც ჩემში ესეთი მოვიერებისა შეიძლება თავისთავად არ მოდის ეს თანაგრძნობა და რაღაცა ბავშვი, მაგრამ ვიღაცა მუნდა ეს გასავლოს კერა მიგითითოს, რომელს ათრემი არს, ასეთემი არსებობს. აი ბიძია თომას კოპი იყო ასეთი რამ, რომელმაც ჩემში აი თანაგზნობის ასე ვთქვათ აი განცდა, გზნობა დაბადა. ამას მე არასოდეს არ დავივიწყე. იმის შემდეგ მე არც ამიკითხავს ეს. შემდეგ არის გულივერის თავგადასავალი, რა თქმა უნდა, შესანიშნავი არის, ახლა ამაზე აღარ გავაგრძელებ, მე რობინზონ კრუზო. აი ეს სიგნებია, რომელთაც მე მეორესაც წავიკითხავ, მაგრამ ვერ ჩავიგდე ხელში. ბიბლიოთეკაში უნდა წავიდე და თუ აღმოაჩინე ის ძველი გამოცემები, სწორედ ისმინე, ის გამოცემები წავიკითხო და არა ახალი. ხელახლა მე მგონი არ გამოსულა ბურატინო. ბურატინო არ გამოსულა, ეგ რაღაც სხვა სათაურით გამოვიდა იმის იტალიელი ავტორის. ან კაცი რომელიც იჩინის. ბავშვებიც იყო შემოკლებული ვარიანტი, თორე ძალიან დიდი წიგნია. შეიძლება ეს წიგნი არსებობს ახლა უზარმაზარი წიგნი, მე მინდა ის პატარა წიგნი წავიკითხო. იმიტომ რომ ახლა ეს ჰიუგოს რომანია, უზარმაზარი რომანები იცოდა ჰიუგო ბრავი და სანტომიანი რაღაცა. და ამიტომ მე მირჩევნია რომ წავიკითხო ის წიგნი, რომელსაც ბავშვობაში კითხულობთ. ეს ერთგვარი აღდგენა იქნება ჩემში ბავშვობის გრძნობებისა და განცდების. რასაც ბადებდა ჩემთი ჩემში ეს კითხვა. შემდეგ რა თქმა უნდა, როდესაც ამოვიზარდე, ახლა მე ქართული ლიტერატურაზე ავლაბა როგორ ახლა, მე ეს მუდმივად იყო ჩვენს სკოლაში, სწავლობდი და
განსაკუთრებით ისტაბეჭ ბასტოებდა ყაზბეგის მოთხრობები და რომანები. ყაზბეგის ერთადერთი მარტო ავტორი, რომელსაც გადაცემით კითხულობს ახალგაზრდა, მე ახლა არ ვიცი. ელაპარაკობ ასე დაახლოებით 40-იანი წლების ბავშვზე და იმ წიგნებზე, რომელიც არსებობდა მის თვალსაჩინოში. და ახლა უამრავი ახლა ბიბლიოთეკაში, ახლა მაღაზიაში ვიმყოფებით, თავზე საყრელია წიგნები, უამრავია, ნებისმიერ წიგნს იშოვით. ახლა სხვა დროა. ახლა პირდაპირ ვთქვათ, რა მოახდინა, რომელმა წიგნმა მოახდინა, შემდეგ ისტაბლიშმენტი უკვე შემდეგ სწორედ წამოვიზარდე. ეს იყო ონორე დე ბალზაკის შაგრენის თავი, რასაც დიდი გატაცებით კითხულობით მეგობრები. ფანტასტიკურ მოთხრობას და ეს ხო ფილოსოფიური საკითხია, ისა რა ნაწარმოები. ამიტომ რაღაცა სოლგანსტას, გინერგას, რაღაც სხვანაირს, წარმოლობას ამ ქვეყნისას, რომ შენ რაღაცნაირად უნდა განსაზრო შენი ცხოვრება და შენი იდეალები და მიზნები რაღაცნაირად იუსადაგო იმ ხანმოკლე ცხოვრებას წლებს, რომელიც ღმერთმა შენთვის განსაზღვრა. ეს ერთი. შემდეგ ჩემთვის იყო აღმოჩენა, ეს არ მარტო ჩემი და მთელი ევროპისთვის აღმოჩენა იყო დოსტოევსკის რომანები. ეს მის რუსული ლიტერატურიდან. მე ვერცერთ ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ მე მართლა ძალიან დიდი აღმოჩენა იყო ეს ადამიანის აი ბუნებისა და რომ არც შესწავლა და შეიძლება ჩასვლა, თითქოს არაფერი არ ხდება იქ. რაღაცას ლაპარაკობენ. მაგალითად, ახლა რო შევადარო ჩვენ თომას მანის რომანებს, თომას მანის რომანების კითხვისას რაღაცა უნდა იცოდე შენ. რაღაცა იქ ნიცშეზე უნდა ქონდეს აღმოჩენა, კათოლიციზმზე, იეზუიტებზე, დავით უამრავი რაღაც უნდა იცოდე. მაგრამ დოსტოევსკის რომანების კითხვისას შეიძლება არაფერი არ იცოდე, მხოლოდ ადამიანი გაინტერესებდეს. აი ეს არის მისი დიდი ღირსება, რომელთაც მან მოხიბლა მთელი ევროპა. ფილოსოფიური მიმდინარეობის კი შექმნა იქ. თუ ნიცშე არა ყოველ შემთხვევაში მეოცე საუკუნეში დასაწყისში ძალიან ბევრი ახლა ექსცენციალური ფილოსოფიის საწყისები, თუ კერკეგორიდან მოდის, არანაკლებად მოდის ტოლსტოიდან, იონ ივანეზის სიკვდილი, არა? როგორ არის სათაურად, და დოსტოევსკის რომანებიდან. აქ არის ურთიერთობები, ექსცენციალიზმი ურთიერთობების აგებული, ეს მოძღვრება. აქ არის ურთიერთობები, მეტი არაფერი. ლაპარაკი, დიალოგი, რა ვიცი. რომელი აქ და თვითონ ავტორი აქ ვერ დაინახავ ავტორს. აქ უამრავია, პოლიფონიურია ეს ნაწარმოები, ყველა თავისას ამბობს. და ხშირად შესთავაზ უშვებიან, რომელიღაც გამონათქვამს დოსტოევსკის მიაწერენ. და რაღაცით ნეგატიურ პლაში გამოიყვანენ ამ პიროვნებას. ამიტომ და ბოლოს, ახლა რო აღარ გაგვიგრძელდეს, ბოლო დროს წავიკითხე ალფრედ დაბლინის ალექსანდრეს მოედანი, ალექსანდრე პლაცს, დიდი შტაბის პირდაპირ. აი ეს იყო ეს დოსტოევსკის ასვანერა დანახული სამყაროს. ისი აღწერილი ტრაგედია ადამიანისა, რა ვიცი, შიგნიდან თითქოს ეს ადამიანი, ეს ავტორი ლაპარაკობს იმ ადამიანის ლექსიკით და მისი შეხედულებით, მისი სოთხებით და მისი ხედვით სამყაროს მიმართ. იშვიათი რომანია ეს, შესანიშნავი რომანია, ალექსანდრე პლაცს. ეს არის. არ ვიცი, კიდევ რა შემიძლია თქვა, უბრალოდ რაღაცა კი წავიკითხე, მაგრამ არ ტოვებს. საბეჭდებას კი არა, ხსოვნაში არ გიტოვებს არაფერს. ამ მაგალითად არასოდეს არ დაგავიწყდება რასკოლნიკოვი, არასოდეს. ან დაუბრალოდ სვიდრი გაილოვი იქ, ან იდიოტი. მაგრამ ასე არ არის სხვა ნაწარმოებებში, არ გახსოვს. არ ვაპარაკო იმისა და ტიპები არ არიან, კი არიან რაღაც, მაგრამ არ არიან. აი ასე. რა თქმა უნდა, წინ წავიდა ლიტერატურა და ტექნიკა განვითარდა, რა თქმა უნდა, დოსტოევსკი შეიძლება ბევრს პრიმიტიულად მოეჩვენოს ან ტოლსტოის ეს აღწერები და ეს ყველაფერი. მაგრამ აი ეს სიფაქიზე, ეს ადამიანის სიყვარული არ ჩანს ბევრს, ბევრს. ეს ადამიანზე, ხატო ლიტერატურა ადამიანზე უნდა იყოს, არ მარტო ბუნების აღწერა და ეს ბუნების აღწერა არ მეყვარდა სხვა შორის, იგი გამოვტოვებდი.
უნდა ადამიანთან ერთად უნდა იყოს და არა ცალკე. მაგრამ დოსტოევსკის რომანებში ბუნება საერთოდ არ არის. ეს ურბანისტულია, ეს არის არხები, ქუჩები, ქვაბულები, ტრაქტირები. ერთი ხის აღწერილობაც არ არის. და დოსადმე არ ვიცით ადამიანთან არ დაკავშირებული. ესა. ამიტომ არ მეყვარს ტურგენევი. ეს არის გადაგებულია სულების აღწერაზე, ლამაზად აღწერს ყველაფერს. მე ვფიქრობ, რომ ახლა ყველამ უნდა თავისი ავტორი ამოიჩინოს და ის იკითხოს პერიოდულად. წელიწადში ერთხელ რომ კითხულობ დოსტოევსკის რომელიმე რომანს, იბსენის რომელიმე პიესას კითხულობ. აი განსაკუთრებით როდესაც ვარ პატარა სიცხემაში წევარ, სწორედ გაკეთება აქვს და შემიძლია არ წერა არასერი და რომელიმე სწორედ იბსენის დრამას გადმოვიხედე. მე ხო იქეზე ლაპარაკობდი ამას ეგაცაკ. კონდო შემთხვევაში აი ეს დიდებული ის არის. ის ეს დრამები არ მარმარები უკვე ჰერმან ხესემ თქვა რომ პავლი გაუვაო მაგას კარგად არა პავლი არასდროს არ გაუვა ეს დღესაც წვნეულია მაგ პრობლემა. დღესაც აზრს საზოგადოებას ადამიანს. აი ეს ასი ფსენის დრამებში. ეს არის ალბათ პროვინციული ქალაქებია იქ ფიორდებში მიყრუებული. ისე რომ დაერჩაველას ეს შავი ხევსურეთი და შატიები ეს უნდა ვინიც ის ეს ვინიც ოდა აი ესე საცალმო ცხოვრობდეს ადამიანი იქ ადამიანია და იქ ის ადამიანი და აღწერო შენ ო იქ საკაცობრიო ტკივილები აქვს იმ ადამიანს ა ეს უნდა გამოხატო და ვაიმშოვლო მეც გააკეთე ანაშაული და საჯელი მე ფიქრობ რომ ეს არის სრულყოფილი ნაწარმოები სრულყოფილი თუმცა ცოტა რაღაცა ისეთი ის არის იქ იდეა და რასკოლნიკოვის იდეა ცოტა შეიძლება ხელოვნური იყოს მაგრამ ის რაც მან გააკეთა რაც ეს ჩაიდინა აი ამის შემდეგ იწყება მისი ცხოვრება როგორც ადამიანის თვითონ დოსტოევსკის თანდათან ადამიანის ფერისცვალება და თანდათან მიხვდება იმის ადამიანისგან რომ აი რა ჩაიდინა და აი რა არის იდეა ხო დოსტოევსკის ეხერხება ნეგატიური მოვლენების აღწერა მაგრამ რაც შეეხება აი პოზიტიურს ამას ამას ვერ აღწევს და არც ცდილობს აი დაზე რა დანაშაულის სარჯების ბოლოს სერია რა ეხლა იწყებაო რა იწყება აფერ და უწყება იმას იმას ვერ აღწევს და აი სა აა იდიოტის მოვლენა ეს არის ну да რომ ასოფელი ადამიანი დაეხატა, მაგრამ რა მოხდა? არაფერი. ჩამოვიდა შვეიცარია, აურია და აურია ყველაფერი და თვითონაც აი ისე ჩავარდა იმ მდგომარეობაში, როგორც იყო. დოსტოევსკი რა რაცია მნიშვნელოვანი რომ და შოვნის უძახიან და რაღაც ნაცნობა არა, ის ამბობს რომ რუსეთში ცხოვრება შეუძლებელია. შეუძლებელია რუსეთში ცხოვრება. აი ეს ეშმაკები რომ აქვს ეს აი საზოგადოება რაღაცა ისეთი დახურული საზოგადოება შეერევულიციური ჯუფები რაღაცა ყველა ჩამოსული თინა შვეიცარიდან არიან ჩამოსული ის რაღაც ჩამოაყალიბეს საზოგადოება საიდუმლო ჩამოვიდა და აკასაკეთებს ამას მაგრამ რა დააფერე გამოდის რუსეთში და ისეთი ამბავი დაატრიალდა ამ რომანში რომ მოგეწონება იმიტომ რომ დოზამაზე როგორ შეიძლება გალერეა ადამიანებისა ასეთ ადამიანებს ვერ შეხვდები, მაგრამ არსებობენ და მან დაინახა ეს თავის ყოფაში ეს ადამიანები. ყველას არ შეუძლია ადამიანის დანახვა. ჩვენთვის ყველა ერთნაირია და გულგრილი ვარ და არც გვაინტერესებს. დოსტოევსკი დაინტერესებდა თვითონაც მრავალმხრივი ადამიანი იყო. აი ეს ბოროტებები რაც ჩაიდინეს მის სამხრეთ, ამის ზღვარზე იყო შეიძლება იყოს. და ამაზე ფიქრობდა ეს აწამებდა. აი რა სტავნობისაც მიაწერა, შვიდრიგოვისაც რა მიაწერა. ეს ყველაფერი მისთვის იყო რა აქტუალური, თითქოს მას განეცადა, თითქოს მას ჩაედინა ეს ყველაფერი. არსებობდა მითი, რომ აი ესა თვითონ თავის გამოცდილებას წერს ნითხავს. ასე ფიქრობდნენ მის სიცოცხლეში. მაგრამ ასე არ არის ხალხი. ისო უდესი ქრისტიანი იყო. აი მე გეტყვი ახლა
ნიკოლაი ბერდიევის ესეთი თეზისია, ასეთი რომ ქრისტიანობა განიცადა კატასტროფა კაცობრიობაში. იმიტომ რომ ისეთ ადამიანების ხელში ჩავარდა, რომელთაც ეს ვერ აზიდეს. ასევე და სულ ეს ამასწორებს სწორედ. უამრავი რაღაც საშინელება ხდება ქვეყანაზე და ადამიანს უნდა რომ სამოთხეში იცხოვროს, როდესაც სისხლია დაღლილი, ცრემლებია პატარა ბავშვების. აბა ივანეს სიტყვები რა არის, რომ ბილეთს უბრუნებს უკვე. იმიტომ კი არა, რომ ერთი არ არსებობს. არამედ მე არ შემიძლია სამოთხეში ვიყო, სანამ აი ესეთი რამები ხდება. ბავშვის ცრემლები. ეხლა ივანე შეიძლება თქვა ივანზე, რომ ის არ არის ქრისტიანი და ის ათეისტია. ხო, რა ვიცი, რა გითხრათ, ხო, აი ეს არის, ეს არის ჩემი ინტერესი ლიტერატურისადმი, ეს არის ადამიანის ინტერესი. რაც შეიძლება მეტი გავიცნო, მე საშუალება არ მაქვს, რომ ჩემს ყოფი ცხოვრებაში ბევრი გავიცნო. ის გავიცანი, ვის დავი მეგობრები ყავს, მაგრამ ლიტერატურულ ნაწარმოებში ბევრი მეგობრები მყავს. და ეს აფართოებს ჩემს ჰორიზონტს და ჩემს გამოცდილებას. ლიტერატურა ეს არის. ის რაც მე არ გამომისწია, ლიტერატურა უნდა გამოცდებინოს, რომ ასეთ რამე არსებობს და შეიძლება არსებობდეს. ასეთი ადამიანი.